მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ვთამაშობ Among Us ტელეფონზე, რა თქმა უნდა. დღეს მომიფიქრე, რომ მეთქი Among Us-ის ვიდეოს გადავიღებ, თქო. და დიახ, Among Us ძალიან ბევრი ახალი აპდეითი აქვს. რატომღაც მე ვერ დავრეგისტრირდი ისე, რომ quick chat არის Among Us-ში, რომელიც შენ ვერ წერ, უნდა აირჩიო სიტყვები, რაც გინდა რომ დაწერო. ხო და free chat არის, რომ რაც გინდა იმას წერ, მაგრამ აკაუნთი ვერ გავაკეთე და მაგიტო არ მაქვს საშუალება რომ free chat-ით ვილაპარაკო. მაგრამ ეხა წესებს აგიხსნით მეგობრებო. მოიცადეთ, საიდან შევიდი წესებში? მოიცადეთ მეგობრებო, ჯერ სერვერს ვიპოვი და მერე დაგიბრუნდებით. დაგიბრუნდით მეგობრებო, შევედი ახალ სერვერში. მე Among Us-ში მაწერია Simple Clay და თუ გინდათ რომ დამამატოთ, არა. თუ სერვერში იპოვით სახელად Simple Clay-ს, ესე იგი ეგ მე ვარ და Among Us-საც ვთამაშობ. დიახ. ეხა წესებს, ესა ახალი როლები არის რა Among Us-ში და პირველი არის ენჟინიერი. ენჟინიერი არის, რომ crewmate არის, ვისაც შეიძლება ვენტში ჩახდეს. Crewmate ნიშნავს კეთილი. Guardian Angel არის, როდესაც ადამიანი მოკვდება ან გააგდებენ, პირიქით, ხო. გარდაიცვლება და გააგდებენ, შესაძლებელია რომ გახდეს ეს Guardian Angel, რომელიც იცავს ადამიანებს. ესე შეუძლია რომ რაღაცა შილდი დაასვას და არ მოკვდებიან. Scientist-ი არის, ვინც ნახულობს ვინ არის მკვდარი და ვინ არის ცოცხალი. ტრაკერი არის, ვინც რუკაზე ნიშნავს crewmate-ებს, ანუ კეთილებს. და noise maker-ი არის, ვინც თუ მოკვდება, ხმას გამოსცემს. ეხა იმპოსტორებზე გადავიდეთ. იმპოსტორი ვერ არის ბოროტები. Shape shifter-ი არის, ვისაც შეუძლია გადაიქცეს სხვა ადამიანად, მაგალითად სხვა crewmate-ად. ფანტომი არის, ვისაც შეუძლია რომ ვიღაცა გააგდოს და გაუჩინარდეს და გაიქცეს და ვერავინ ვერ დაინახავს. ეხა დაიწყებენ. მოიცადეთ მეგობრებო, როცა დაიწყებენ თამაშს დაგიბრუნდებით. მეგობრებო, დაიწყო თამაში, სადღაცა ორი წუთი დაჭირდა. აბა ეხა ვნახოთ იმპოსტორი ვარ თუ კეთილი. ჩაიტვირთე რა. რა ვარ? რა ხდება? მოიცადეთ, სხვა სერვერით დაგიბრუნდებით, მგონი ძალიან ჭედავს. კაი, დაგიბრუნდებით კიდე. მეგობრებო, დაგიბრუნდით, ახალი სერვერი ვიპოვე. იმ სერვერს რაღაცა ჭირდა, გალაგა, მაგრა და ეს არის ჩემი ავატარი, ვულკანის ისეთი სკინი აქვს დაყენებული და ესეც არსებობს სახელად Cosmic Cube-ები, რითითაც შეგიძლიათ აი ესეთი რაღაცები იყიდოთ, ანუ თამაში უნდა ითამაშო, ნუ ეს თამაში და ქულებს აგროვებ და ამით ყიდულობ რაღაცა cosmetics თუ რაც არის. დიახ, და იყენებ რომ მაგალითად ბუჩქის ის გამიგე. ვა, იწყება თამაში. ხო, მაგალითად შემიძლია ბუჩქის ის მაქვს და ეგ დავიყენო, ვიყიდე. დასაწყისში როცა თამაშს იწყებ, გაძლევენ მირა Cosmic Cubes, რომელიც უფასო არის და შემდეგ შეგიძლია იყიდო ბინსებით და მე ვარ ენჟინიერი, ანუ crewmate ვარ, რომელსაც შეუძლია ვენტში ჩახდეს. ეს გავაკეთოთ უცებ. იმედია არ მოკვდები. თან ფრთხილად უნდა ვიყო, მარტო უნდა ვიყო, რომ ვენტში ჩავხტე, თორე შეიძლება იმპოსტორი დამიძახონ და გამაგდონ. მე შუქის გაკეთება არ მინდა, იმიტომ რომ ბაიმ თასქებს ვიზოულ და ისინი Among Us-ში აი ზოგჯერ ისეთი ხალხი არის, ვინც არ აცდის არავის თამაშს და არ რეპორტებენ და თასქებს ვერ აკეთებთ. ანუ ჩათვალე იმპოსტორები არიან, მარა კრუმეითები. რატო არ ვიცი. აქ რას წერენ? კითხვის ნიშანი, კითხვის ნიშანი, კითხვის ნიშანი და რა კითხვა არ მინდა. Skip loot, skip loot ნიშნავს, რომ არავინ გავაგდოთ. არავინ გავაგდოთ. Vote Massimo Boss. დავოლთეთო Massimo Boss-იო. ჰანტუპერი ვაფშე ვინა? ჰანტუპერი რა ფერია? რა ფერია ჰანტუპერ? ჰა, ვერ ვიპოვ. აა, წითელია. ჰანტუპერს good, მე არ ვარ იმპოსტორიო. კაი, მე skip vote-ს ვაკეთებ, იმიტომ აზი არ ვარ ვინა. არ დავოლთავ ვარდისფერი. ხო, ვარდისფერი, ნაცრისფერი და მწვანე, მუქი მწვანე. ეხლა დავოლთეთ ძმებო. გავიდა სამი წელი. Vote Massimo Boss. აცალეთ თამაში. აუ, მეგობრებო, voting-ი რომ მორჩება, დაგიბრუნდებით, ძალიან დიდი ხანი სჭირდება. აუ. ჰალელუია. გააგდე ეს? აა, ვერა. აა, გადარჩა ძალიან. რო დამევოლთებინა, ვერ გადარჩეოდა. მგონი. ეხა მოდით ტასკები გავაკეთოთ. ხალხო, ყოველ voting-ზე ვიდეოს გავაჩერებ, რომ ძალიან დიდი ხანი არ წაიღოს. ეხა ეს გავაკეთოთ. გამარჯობა. ეხა ამ ვენთის ის ტასკი. ეხა აა ესა. პირველი ეს და რა. Yes. აუ, კიდე შუქი ძმაო, რამ გადამწარა. ო, უკვე გააკეთეს. რამდენი ხართ? კაი, 100 რაღაცა მინდოდა. დაგიბრუნდებით. ძალიან ტვინშია მენე. ხალხო, მასიმო ბოსი დავოლთე და მასიმო ბოსი გავარ და ვნახოთ აბა თუ იმპოსტორია. იმიტომ წინაზე მაბრალებდა რომ ის არისო იმპოსტორია, simple color-ია, ანუ მე. გავარდით ეხა ტასკები გავაკეთოთ. ცისფერო, წადი აქედან. უი, მომენტში ჩახტომა შემიძლია გამახსენდა. ვაუ, იმენა სწორ ხაზზე რო არის. სავო, მადლობა. მადლობა თამაშო. რო რამე, ვაუ, ეტამს. კიდე შუქი ბიჭო, არ არ ა, yes. აუ, მოკვდი რა. ეს ყავისფერი ვინაა, მოიცა? ჩახტო უკვე? აა, ფანტომი იყო და ეს გადაიქცა ვიღაცად, ბიჭო. არ გამაგიჟო, ეს რა დუო იყო? ხალხო, ძალიან ჭკვიანურად ითამაშეს ეხა ამათმა. მგონი ლაპარაკობენ ერთმანეთში, მგონი ერთმანეთს იცნობენ. უი, Guardian Angel ვარ. ტასკებს შევასრულებ და დაგიცავთ მეგობრებო. კაი, იქ მინდი Rapid Bull უნდა იყოს ერთ-ერთი. კაი. უუ! დარეპორტე, დარეპორტე. კაი. მოიცა ხალხო, მერე გეტყვით რა მოხდება. ერთ-ერთი მსხვერპლი ვარ. მეწყინა. ხალხო, აბა ვინ გააგდეს? უუ! ეს პირველად დავინახეთ ცხოვრებაში 3-2-ზე, 3-2 რო ქონდეს ვოლტი. ვაუ. მოიცადეთ მეგობრებო, მარტო ტასკების გაკეთებებს გაჩვენებთ და მეტი არაფერი, იმიტომ რომ ძალიან დიდი ხანი დამჭირდება. ოპა! ეს რთულია, მიჭირს ამის გაკეთება. მაგრამ მაინც გამომივიდა. ჩამოწიე. იაბა. ჰუ-ჰუ. აბა ესეც ესე შესრულებულია. ნოიზმეიქერი მოკლეს. მეგობრებო, მგონი ეს ხელი წავაგეთ. აუ, ის არ აჭერს. უიმე. გავაკეთეთ. საღოლ ბიჭებს. აუ. აბა, ვინ გავარდება? Yes, ერთ-ერთი იმპოსტორი გააგდეს მგონი, ხო, როგორც მახსოვს, ეგ არის იმპოსტორი. მაგარ მომკლა მგონი, თუ შეიფშიფტერი იყო. არ მახსოვს, მაგრამ მგონი მაგარ მომკლა. არ წერია ვინ რა იყო. ახ. აუ, ამას ძალიან დიდი ხანი ჭირდება. ვიღაცა security-ში არის ახლა მგონი. იეს, შევასრულე ყველა ტასკი. ეხლა ვინმეს დავიცვამ. ვაიმე ვერ დავიცავი, აუ მეწყინა. აუ მე შეცდომა დავუშვი, ვერ დავიცავ. კაი, ამას დავიცვამ. ის დაარეპორტა, დებილი ვარ. აუ ხალხო, პიტაჯარი არის, ანუ მუქი მწვანე არის AFK-ზე, ანუ არ არის აქ და თუ ამ ორ ჰანტუპერი არის იმპოსტორი, ანუ წითელი არის იმპოსტორი და ამ თეთრმა და თუ რაც ფერი არის, არ ვიცი, არ დავაუთეს ჰანტუპერი, მაშინ დიდი ალბათობით წავაგეთ. აბა, გთხოვნით რომ მოვიგეთ. Yes. მწვანემ დაავაუთა თურმე. თავისი თავი გააგდო წითელმა, ეხა მივხვდი. მოვიგეთ თამაში? აბა ნახოთ. მოვიგეთ მეგობრებო. ეხლა დაგიბრუნდებით, მალე დაგიბრუნდებით, დიახ. მეგობრებო, დაგიბრუნდით. ეხლა ვთამაშობთ Among Us-ის Hide and Seek-ს. ანუ Hide and Seek-ი არის დახუჭოვანა. აქ არის მარტო ერთი იმპოსტორი. მოცადეთ, ერთ წამს. ხალხო, დაგიბრუნდებით, როდესაც დაიწყება თამაში. რამდენი ხანი სჭირდება რა იყო ძმაო. ხალხო, დამოვიწყდა რომ მეთქვა, ამ ისა hide and seek-ში შეგვიძლია ისა იმპოსტორს არ შეუძლია ვენთში ჩახტეს, მარტო crewmate-ებს შეუძლიათ, ანუ კეთილებს. აბა ვნახოთ, მე ვიქნები იმპოსტორი. მე ვიქნები, ვინც ეძებს? აბა რა, მე ვარ. წამოდით, აბა გიპოვოთ მე თქვენ. მაცადეთ, აწამში დაგიბრუნდებით, იმიტომ აწამში ვიღვიძებ. ვაუ. მოკვდი. იეს! მოდი აქ! არა, გამირბის! არა, რა დავაწიე? მოკვდი. რა? აუ, ძალიან სწრაფი ვარ და ვერ ვარტყავ. მოდი აქ. იეს! აბა რა, ორი კაცი მკვდარია. სად ხართ? მოდი აქ, მოდი აქ, მოდი აქ, მოდი აქ მეთქი. სად გარბიხარ ბიჭო? აბა რა. იეს, მოდით აქ, მოდით აქ. არა, თქვენ არასწორებო. რა. Yes! აა. Yes! აბა რა. ოუ, სად ხართ ხმებო? აბა რა, მოდი აქ, მოდი აქ, მოდი აქ, ნუ გარბიხარ, ნუ გარბიხარ. ნუ ჩემი ნუ გეშინია, ჩემი ნუ გეშინია. ბიჭო, რატო ვერ დაგიჭირე, ბებერო? ისიც როგორ ვერ დავიჭირე? რა ხდება? რამდენჯერ დავაჭირე? ახ. მოიცადეთ ხალხო, ადამიანს ვიპოვე და დაგიბრუნდებით. იეი. აბა სად ხართ? კაფეტერიაში ერთი კაცი, weapon-ში. ორში? რატო არ ყავს? Yes! მოიცადეთ? Yes, ერთი კაცი დამრჩა მეგობრებო. მწვანე დამრჩა მგონი. Yes! არა, ვერ დავაჭირე, სხვა რაღაცას დავაჭირე. ეს უნდა მოვიგო. შანსი არა, უნდა მოვიგო. რა? აბა რა მეგობრებო, ძლივს მოვიგე, ძლივს დავეწიე იმ კაცს. კარგით მეგობრებო, აქ დავასრულებ ვიდეოს და დაგიბრუნდებით შემდეგ ვიდეოში. აბა, ნახვამდის.